Thank you.
Okay. Oh. Ja, ich sehe das schon. Ah, da wird Moves an die Sache. Ragazza ma interessiert, da ist Gassatschure base und dort da. Ich sehe noch jetzt alle Pferdchen gut an den Mag und Schigile, all die mit können ja alles kommen. Mit dem Protassu, wo zu den Moves, da muss ich wieder gehen. Da magazin gibi yani imasunda metna damebrunebina ra da et sanatsari lashulis gavlan zqom etki etki jerteos kitkhav ko darbi pasukha im ის ხო არა რა ქვია არის თუ არა გასაჩურებული ორი კითხულობდნენ სამი რეგნომერ შეწყვეტილი ანუ არქივი მიუთხარით ჩვენ და იმას მოითხოვეს რომ მაგათმა უცად თქონა უშ მოტანილი ხო არ გაასაჩურა იგი მერე და კადასტრი და ირაშვაში იყო მან კადასტრი რომ კონკრეტულად იყო მითითებული ისინი რეგნომრები რა ხო ალბათ კი არა გააკეთებს ვაფშე შუაში არ ყავით ჩვენ უკვე აღარის სიტუაციურს მომზადებული იყო არქივის გაცემული იყო არქივი მიცემული იყო და წინა მიცემული განაცხადებზე ითხოვნენ არქივის ანუ არქივი რაც იყო მაგაზე ითხოვნენ იმას და რა უნდა საინფორმაციოა რა ვიცი ეხლა ხდები პაპუნა რატო ეუბნოდა მაგათ რომ ბოლო შანსი აქვს ტელის ჯარი მიუყვანა Дашо? Вина твоего. Рав хор да хоца. Албат როგორც საინფორმაციო სი მოითხოვა ყოფილიებიო რა. როგორც საინფორმაციო სი უკუთნოდით. Мне гоня макпончи მოიკითხავდა რა როგორც ყოფილი არა რა მაგის იმას რა ხარუხს არ უნდა არა ბოროტი არა იგი მაგაზე აი ვიტყვი რომ იმენა ბოროტის ტიპი არ არის რა просто რაღაცა უცნაურად ის ხოლმე რაღაც უღაცე დიახ ო მარაი მე ისე ყოფილი. კარგი, აბა, შენიცი. მადლობა ყურადღებისთვის, ოქრო ბიჭი ხარ შენ. ჰა, ოქრო გოგო ხარ ბიჭი არა. ჩემს ხოდი ბიჭი შენ და დროს ვერ იქნებ. ხო, ეხლა შენ ჩემს ბიჭი ვერ დროს ვერ იქნებ, ხოცი. აი.
შენ მე
შენი დედა მოტყაში.
გედაშენი გეძახი ჩადი და გედაშენი გეძახი
Hmm.